ცესკოს თავმჯდომარე კომისიის წევრებთან ერთად დმანიში იმყოფებოდა თამარ ჟვანია ადგილზე იმ კანდიდატებთან შესახვედრა ჩავიდა რომლებმაც კანდიდატურები ბოლო დღეებში მოხსნეს ასეთი სულ 15 კანდიდატია როგორც თამარ ჟვანიამ განაცხადა დმანიში ჩასვლამდე 12 კანდიდატისგან იყო თანხმობა რომ ისინი შეხვედრაზე მოდიოდნენ და ისაუბრებდნენ თავიანთ გადაწყვეტილებაზე და რეალურ მიზეზებზე თუმცა შეხვედრაზე მხოლოდ ორი კანდიდატი მივიდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თქმით ის ფაქტი რომ 15 კანდიდატიდან მხოლოდ ორმა ისურვა შეხვედრო და ცესკოს წარმომადგენლებს გარკვეულ შეკითხვებს ბადებს და აჩენს იმის აუცილებლობას რომ ამ თემით სამართალდამცველები დაინტერესდნენ დადასტურებულ კანდიდატთაგან მხოლოდ ორი გამოცხადდა ჩვენთან შეხვედრაზე, რაც თავისთავად ისევ ტოვებს კითხვის ნიშნებს და ისევ რა თქმა უნდა არის ის ეჭვი, რომ ამ კანდიდატებს სხვადასხვა მიზეზის გამო არ სურთ კანდიდატურის მოხსნის მიზეზებზე საუბარი. ცენტრალური საარჩევნო კომისია კიდევ აგრძელებს ამ საკითხზე მუშაობას და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ყველანაირად ვეცდებით, რომ მაქსიმუმი გავაკეთოთ, რომ დმანისში არჩევნები ჩატარდეს სამართლიან და კონკურენტულ გარემოში.